ეს შენ გეხებას კიდევ ერთი საკანონმდებლო წინადადება. ინიციატივა საარჩევნოდ ადმინისტრაციული რესურსების შეზღუდვას უკავშირდება. არასამთავრობო სექტორი საქართველოში საარჩევნო გარემოს არათანაბარ პირობებზე დიდი ხანია საუბრობს. როგორია ეს შენ გეხებას ძირითადი მოთხოვნები და პარლამენტის პოზიცია ნახეთ ჩვენს სიუჟეტში. ეს შენ გეხებას წინადადება არსებული კანონმდებლობისგან შემდეგი საკითხებით განსხვავდება. წინა საარჩევნო პერიოდის გაზრდა, სამუშაო საათებში საჯარო პირებისთვის აგიტაციის აკრძალვა და იმ პოლიტიკური თანამდებობის პირთა წრის შეზღუდვა, რომლებსაც აგიტაციისთვის პირადი სატრანსპორტო საშუალების გამოყენება შეუძლიათ. წინა საარჩევნო კამპანიის აგიტაციის განხორციელება დღეს მოქმედი კანონმდებლობით შესაძლებელია იმ პერიოდიდან, რა დროსაც პრეზიდენტი დანიშნავს არჩევნებს. შესაბამისად ორი თვე არის მხოლოდ ეს აკრძალვები დადგენილი. ჩვენი წინადადებით კი გვინდა, რომ კონკრეტული აკრძალვების შეზღუდვები გავრცელდეს უკვე 1 ივნისიდან. ეს შენ გეხება საკანონმდებლო წინადადებათა პაკეტი პარლამენტის ბიუროს იურიდიულ კომიტეტს განსახილველად უკვე გადასცა. ჩვენ მივიღებთ ძალიან ბევრი რეგულაცია, საარჩევნო ფინანსების რეგულირების, საარჩევნო შეიძლება ბევრი საკითხი დარეგულირებელი, თუ არასამთავრობოები თვლიან, რომ არის კიდევ თემა, რომელიც უნდა განიხილოს, ჩვენ მზადავართ ამისთვის. პოლიტიკური პარტიების ნაწილი ფიქრობს, რომ ეს შენ გეხება საკანონმდებლო წინადადებების მიღება საარჩევნო გარემოს გაუმჯობესებს. თუ ეს არ იქნა მიღებული, ეს შეზღუდვები, ნუ ცხადია, რომ პირობები არ იქნება თანასწორი, არ მიეცემათ საშუალება პარტიებს იყვნენ ისეთივე მდგომარეობაში, როგორშიც არის თქვათ მართველი პარტია. თავისუფალი საქართველოს წევრის კახა კუკავას აზრით, მსგავს ინიციატივებს შედეგი არასდროს აქვს. ძალიან კარგი არის, რა თქმა უნდა, ასეთი საკანონმდებლო ინიციატივები და კამპანიები, მაგრამ ეს ძალიან გავს ჩხლეტას ქოლგით. ყველამ ძალიან კარგად ვიცით ახლა, რომ ამ წკენებით და ჩხლეტებით საარჩევნო გარემო ოქტომბრის არჩევნებამდე არ გაუმჯობესდება. პარლამენტის საკანონმდებლო წინადადებათა პაკეტს კვირის ბოლომდე განიხილავს.